გვატემალის ხელისუფლებამ ვულკან ფუეგოს მიმდებარე რაიონებიდან საყოველთაო სავალდებულო ევაკუაცია გამოაცხადა. ბოლო მონაცემებით ვულკანის ამოფრქვევის შედეგად უკვე 70 ადამიანია დაღუპული. თავად მაშველებისთვის საფრთხის მიუხედავად სამაშველო ოპერაცია და ფერფლის ქვეშ მოყოლილთა ძებნა არ წყდება. დღეს მთავრობამ დაადასტურა, რომ დაკარგულად 192 ადამიანი ითვლება. ქვეყანაში სამდღიანი გლოვაა. რამდენიმე რაიონსა და ქალაქში კი საფრთხის უმაღლესი დონეა გამოცხადებული. ფერფლის ღრუბლებმა უკვე მიაღწია დედაქალაქსაც. მთლიანად განადგურებულია რამდენიმე დასახლებული პუნქტი. პოლიციამ დაზიანებული შენობიდან მცირეწლოვანი ბავშვის გადარჩენის კადრები გაავრცელა. გვატემალაში ვულკანის ამოფრქვევა იშვიათი მოვლენა არ არის, თუმცა მრავალი წლის განმავლობაში ასეთი ძალის ამოფრქვევა აქ არ მომხდარა.